საზოგადოების პროტესტი ქუთაისში მოსახლეობა სკვერის ტერიტორიაზე კერძო ობიექტის მშენებლობას ეწინააღმდეგება. ჩეხეთის სენატის წარმომადგენლები საოკუპაციო ზოლთან. როგორ მიმდინარეობს პროექტი აწარმოეს საქართველოში, დეტალები მარნეულის ტელეკომპანიის რეპორტაჟში. ხელის მსოფლიო კონგრესი 2021 წელს საქართველოში ჩატარდება. ცეტყვამ კარდენახში კიტრის მოსავალი გაანადგურა ტელეკომპანია გურჯაანის რეპორტაჟი. Ახალი მხატვრული ფილმი არასრულწლოვანი მსჯავრდებულების რეაბილიტაციის მიზნით. ქუთაისში ბუხაიძის ქუჩაზე კაფე-ბარ ფლამინგოს შესაძლო აშენების თემაზე ვნებათა ღელვა დღესაც გაგრძელდა. ადგილობრივების პროტესტმა მშენებლობის ადგილიდან ქუთაისის მერიის შენობის წინ გადაინაცვლა. მათი მოთხოვნა უცვლელია. ისინი საცხოვრებელი ბინის წინ ნებისმიერი ტიპის ობიექტის მშენებლობას ეწინააღმდეგებიან და შესაბამისი არგუმენტებიც მოჰყავთ. მერიამ გასცა ჩვენი საკუთრებაში მერიის საკუთრების არსებული სკვერი, რომელიც სკვერის გარდა ჩვენ არ აგვაქვს სხვა სკვერი, ბუხაიზის 17 და 19 ცხოვრებლები. 17 ნომრის ცხოვრებლები საერთოდ ქუჩაში დგას ჩვენი ბინა. გადმოაბიჯებთ, ქუჩა არის შემდეგ. საზოგადოებრივი ტრანსპორტის დადის ჩვენ ქუჩაზე და მერიამ ძალიან კარგად ისის, რომ ბუხაიზის ქუჩაზე მარტო აქ დადის საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ერთადერთი ადგილი არის ეს ადგილი, სადაც ბავშვი ან მოხუცი ან ვინმე შეიძლება ჩამოვიდეს, ჰაერი მოისუნთქოს. ეხლა ეს გარც გასცა სანაცვლო ტერიტორიად, მეწარმეს ვერ შეუშლის ხელს. ჩვენ არაფერი კერძო ინტერესი არ აქვს მეწარმეზე, ისეთი ადგილი, ისეთი ტერიტორია უნდა მისცეს, თუ კი მას ეკუთვნის, სადაც არ შეუშალოს ხელი მეწარმეობაში, მაგრამ საზოგადოებრივი ინტერესი, კერძო ინტერესი ვერ დაუპირისპირებს და მოსახლეობაზე წინ ვერ დააყენებს. მოსახლეობა ირჩევს მერიას და ამიტომ, რადგან მოსახლეობა ირჩევს მერიას, ამიტომ ჩვენ ვიქნებით იქ ბოლომდე, სანამ ეს უკანონო გადაწყვეტილება არ შეწყდება, იქ დღედაღამე ხალხი მორიგეობს და გავაგზელებთ ასე მორიგეობს. ჩვენ ვაპროტესტებთ იმას, რომ ბუხაიძის 17-19 ალტერნატიული ფათი არ გააჩნია, სადაც ჩვენი შვილები ითამაშებენ. ეს ობიექტი შეგვიქმნის იმ პრობლემას, რომ ჩვენ ეზო არ აგვაქვს, შეუძლებელი არის ჩვენი ეზოში გაჩერება. მიუხედავად ამისა, ჩვენ პარკირების სისტემა მოუწესრიგებელი აქვს და დაუხვეწავი, მაგრამ ჩვენ მაინც არ ვეთანხმებით იმას, რომ ჩვენთან აშენდეს ობიექტი ესეთი, გინდა კვების, გინდა 320 კვადრატი პირველი სართულიანი, 320 მეორე. ჩვენ ლაშას და ბატონი ახამეფარიშვილის პირად ინტერესი არ აგვაქვს, ჩვენ მხოლოდ ვცდილობთ იმას, რომ ჩვენი კანონმორჩილი ადამიანების კანონი დავიცვათ. როგორ შეიძლება პრობლემა შეგვექმნის? აბა რა, მოხუცები არიან, ახალგაზრდები არიან, ბავშვები არიან, ბინა დგას ქუჩაში. ფეხის დასადგმელი ადგილი არ არის, ბავშვები არ ჩამოვიდნენ ეზოში, მომავალმა თაობამ თავისი ბინის წინ ვერ უნდა ითამაშოს ბავშვმა. ცხალი თავი რომ მოიკლას, მურღულია კი არა, ზესიდან უფალი რო ჩამოვიდეს და იმან გთხოვოს, არავითარ შემთხვევაში იქ არ ავაშენებინებთ არაფერს. ის ეკუთვნის ბავშვებს, ის ეკუთვნის იმ ბინას და იქნება ბოლომდე 17 და 19 ნომერი ბინის მობინადრეები. ბუხაიძის ქუჩის მოთხოვნას ქუთაისის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი გამარჯვების ოლქში დღესაც შეუერთდა. ნატო ქათამაძე ადგილობრივების პროტესტს იზიარებს და სადავო საქმეში არსებულ მნიშვნელოვან კანონდარღვევებზე საუბრობს. საკითხი, როდესაც შემოვიდა საკრებულოს თომაზე, მე იმ თავითვე ვიყავი წინააღმდეგი, გავაპროტესტე კიდეც, დაუსვი მერ შეკითხვები, მოსახლეობა იყო თუ არა თანახმა და ინფორმირებული და ფლამინგოს მეპატრონეს რატომ აძლევდა 25-წლიანი იჯარით კვლავ, როცა მათ 3 წლის წინ უკვე დაუსრულდა საშეხე შეკულებო პირობები, თუმცა როგორც აღნიშნეთ საკრებულო მიუხედავად ჩემი მცდელობისა მაინც ერთხმა დაუჭირა მხარი, მე პირადად ამის შემდეგ მივმართე პროკურატურას და მივუთითე რომ იკვეთებოდა რიგი ჩინოვნიკების ინტერესი, თუმცა პროკურატურამ ერთი თვისა და ერთი კვირის შემდეგ მომცა ძალიან სტანდარტული პასუხი, რომ უნდა მედავა ამ საკითხთან დაკავშირებით საქალაქო სასამართლოში ადმინისტრაციული წესით. მე მოსახლეობის გვერდით ვიდექი, ვდგევარ და დავდგები ყოველთვის. ქუთაისის მერის შენობის წინ შეკრებილ აქციის მონაწილეებს იმერეთის გუბერნატორის პირველი მოადგილე შეხვდა. როგორც პაატა ნადირაძე აცხადებს, ის თემით პირადად არის დაინტერესებული და საკითხის იურიდიულ განხილვაშიც ჩაერთვება. ჩემი პოზიციაა ესეთი, რომ მოსახლეობის ინტერესები უნდა გაითვალისწინონ ყველამ, ვინც არ უნდა იყოს ეს. ეს იქნება გუბერნია, მერია თუ ესე ვთქვათ მეწარმე. გამომდინარე აქედან მე პირად პაატა ნადირაძე მხარს უჭამ მოსახლეობის აზრს, დავიბარეთ აქ ეს საკითხები, ვისაც ეხებოდა ვიცემერი, შესაბამის სამსახურები და მათთან ერთად ეხა გავდივართ საკითხებს, დარწმუნებული ვარ, რომ საკითხი მათ საკითხი გადაწყდება.
დღესვე არასატელევიზიო კომენტარში ქალაქის მერიაში განაცხადეს, რომ საკითხის საბოლოოდ გადაწყვეტამდე ყველა დაინტერესებულ მხარესთან ერთად მსჯელობა გაიმართება. ბუხაიძის ქუჩის მოსახლეობა კი უკომპრომისოა. ისინი მშენებლობის დაწყების შემთხვევაში პერმანენტული აქციებით იმუქრებიან. Окупирებულ აფხაზეთთან ადმინისტრაციულ საზღვარზე არსებული მდგომარეობის გაცნობის მიზნით ზუგდიდში ჩეხეთის სენატის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. ჩეხეთის დელეგაციამ დაათვალიერა ხურჩანაბაკევის ყოფილი ეგრეთ წოდებული საკონტროლო გამშვები პუნქტი, რომელიც დე ფაქტო ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით იქნა გაუქმებული და კიდევ უფრო მეტი პრობლემები შეუქმნა ქართულ მოსახლეობას გადაადგილების თვალსაზრისით. დელეგაციას თან ახლდა სუსის ანალიტიკური დეპარტამენტის წარმომადგენელი, რომელმაც მათ მიაწოდა ინფორმაცია რუსეთის საოკუპაციო ჯარების ქმედებათა და ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ეთნიკური ქართველების მდგომარეობის შესახებ. 21 საუკუნეში ასეთი საზღვრები არ უნდა არსებობდეს. ჩეხეთი ერთმნიშვნელოვნად უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, განაცხადა ჩეხეთის რესპუბლიკის სენატის წარმომადგენელმა პეტერ კოლიბამ. ჩვენ აქ ჩამოვედით, რათა ადგილზე გავიცნოთ სიტუაციას. ადლიერები ვართ, რომ მოგვეცა შესაძლებლობა ვიხიროთ ეს ტერიტორია. ჩვენ სრულია წარმოუდგენლად მიგვაჩნია, რომ 21 საუკუნეში მსგავსი საზღვრები არსებობდეს. ჩვენი რესპუბლიკა ცალსახად უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას მხარს. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამის აწარმოების საქართველოში ფარგლებში მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის კომპონენტი დიდი პოპულარობით სარგებლობს. ამჟამად საქართველოს რეგიონების მასშტაბით მიმდინარეობს შემოსული განაცხადების გადარჩევა პროგრამის კომისიის მიერ, რომლის შედეგებსაც 2017 წლის 25 ივნისისთვის თავად კონტრაქტორი ორგანიზაციების წარმომადგენლები შეატყობინებენ განცხადებლებს. შემდეგ ეტაპამდე კი გამარჯვებული ბიზნეს იდეების ავტორებს ჩაუტარდებათ ზოგადი ტრენინგი მეწარმეობისა და კერძო ბიზნეს გეგმების წესების შესახებ. სწორედ აღნიშნული პროცესის ადგილზე მოსანახულებლად დღეს სააგენტოს აწარმოის საქართველოში მეწარმეობის ხელშეწყობის დეპარტამენტის უფროსი ოთარ ანთია რეგიონებში კონტრაქტორი ორგანიზაციების მიერ განაცხადების გადარჩევის სამუშაო პროცესს დაესწრო. ადგილზე გაეცნო შემოსული განაცხადების სტატისტიკას და მოინახულა მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამის ბენეფიციარები. აღნიშნული პროექტის ფარგლებში მოინახულეს თამარიში მარწყვისა და მწვანე ლობიოს სათბურები. პროგრამის სპეციფიკიდან გამომდინარე პროგრამა გულისხმობს ორი ტიპის მხარდაჭერას. პირველი, ეს არის ბიზნესისთვის აუცილებელი ფულადი რესურსი 5000 და 15000 ლარიან საგრანტო კომპონენტი და მეორე, ეს არის უშუალოდ ბიზნესის ეფექტურად მართვისთვის აუცილებელი ცოდნა, რომელსაც აბსოლუტურად უსასყიდლოდ იღებენ პროგრამაში მონაწილეები ტრენინგ სემინარების და ინდივიდუალური კონსულტაციების მეშვეობით. როგორც მოგეხსენებათ, 31 მაისს დასრულდა ბიზნეს იდეების ახალი ეტაპის კონკურსი, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ ქვემო ქართლის მოსახლეობა. შემოსულია ამ ეტაპისთვის 2000-ზე მეტი განცხადების პროექტი. მიმდინარეობს განცხადების განხილვის პროცესი. მომდენო კვირაში განცხადებლებს ეცნობებათ საბოლოო პასუხი მომდენო ეტაპზე გადასვლის შესახებ. ამის შემდეგ დაიწყება მათი ტრენინგი. აღსანიშნავია, რომ წელს ყველაზე მაღალი აქტივობა დაფიქსირდა წინა კონკურსებთან შედარებით, დაახლოებით 20-30%-ით გაზრდილია ეს აქტივობა. დაუწერე ეს ბიზნეს გეგმა. დაუწერე და ჩემნა გასაგურა დამაფინანსეს, მოვიდე, შეამოწმეს ყველაფერი. ვიზა ზურჩიე არ მომინდა არ დაწერა. ეხლა ყველას უნდა დავიძიალა ბერს დაწერი და რო არ დაიფინანსებინათ, ეხლა ძირითადად ამისი რაც არის ზემოთ აქ ნაბადი სამი პირია რა ეს ნაჭირი დამშა ცოტა, რომ ეს რო არ გადამეფარებინ, ამას თბოდანა კარგი ნაკლები აქვს რო ვაფარებდა. ის რო არ გამიკეთებინ, აზრი არ ექნებოდა ამ სათბურს. ხილისა და მშრალი კაკლოვნების მსოფლიო კონგრესს 2021 წელს საქართველო უმასპინძლებს. ამის შესახებ გარბს ინფორმაცია ხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა ასოციაციამ მიაწოდა. ალექსანდრე მოწერელიას თქმით, ამ ღონისძიებას ქვეყნისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან ეს მსოფლიოს მხრიდან ხილის ბიზნესში საქართველოს როლის აღიარება იქნება. კონგრესის ფარგლებში საქართველოში 74 ქვეყნიდან 1000 დელეგატი ჩამოვა. ისინი გაეცნობიან ხილის წარმოებას, რაც მოწერელიას აზრით ადგილობრივი ბიზნესმენებისთვის ახალი ინვესტორების მოზიდვისა და ბიზნეს კონტაქტების დამყარების კარგი საშუალება იქნება. 2017 წლის ხილის კონგრესი მაისში ინდოეთში ჩატარდა. გასათვალისწინებელია, რომ სახელმწიფოსთვის იქნება ეს მნიშვნელოვანი, ვინაიდან კონგრესი არის სამდღიანი, 1000 დელეგატი ჩამოდის, როგორც წესი,
და მსოფლიოს 74 ქვეყნიდან. Ამ სამდღიან კონგრესს ახლავს ამავე დროს წინა კონგრესის წინა დღეები 2-3 დღე, როდესაც დელეგატებს სურთ გაეცნონ ქვეყანაში არსებულ, იგივე დარგში არსებულ საწარმოებს, პლანტაციებს, ესე თვალისწინებს მოგზაურობას ჩვენი ქვეყნის კუთხეებში. ამავე დროს კონგრესის შემდგომი რამოდენიმე დღე ეთმობა კულტურულ ტურისტულ ღონისძიებებსაც. ამდენად ცნობადობის თვალსაზრისით ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ამავე დროს შემოსავლიანიც იქნება ქვეყნისათვის და 2021 წელი იგეგმება საქართველოში. კარდანახი წელს კიტრის მოსავლის გარეშე დარჩა. ფერმერების უმეტესობას არხის ქვემოთ მდებარე კიტრის პომიდურის და ბადრიჯნის ბაღები 100% დაესეთყვა. ისინი პრეტენზიას გამოთქვამენ, რომ ამ დრომდე მათთან არავინ მისულა ზარალის შესაფასებლად. ასევე მათ ბანკიდან სესხები ჰქონდათ აღებული ბოსტნეულის მოსაყვანად და არც მოსავალი დაუზღვევიათ. კარდანახელები ითხოვენ, რომ ხელისუფლება დაინტერესდეს მათი პრობლემით და გარკვეული შეღავათი გაუკეთონ, თუნდაც ბანკში სესხები გადაუადონ ერთი წლის ვადით. 100% ზარალია. კიტრი ქონდა ძალიან ბევრი, პამიდორი ძალიან ბევრი, ვენახები, სულ ყველაფერი მიწასთან გასტორდა. გვაქვს ბანკის ვალი და არანაირი შესაძლებლობა არ აქვს. გაიგეს არა ეს მდგომარეობა, ყველაფერი ხო გაიგეს, ხო უნდა მოსულიყო არა. ისიც ავთქვით, რომ მოდი გზა გადავკეტოთ რაღაცა, მაგრამ მაინც ვე აზრი არაფერი არ არის. ერთი ცალი, აი რო მოიწყიტო ერთი ცალი არ აქვს. ქვეყურის ფული არ აქვს და ის ბანკში ხალხმა რის შეიტანოს ფული, რა გადაიხადო. დაზღვევა გააკეთეო და რო დავაზღვიო კიდე რა გადავიხადო იმ დაზღვევის ფული. საერთოდ აღარ აქვს ფილვა, საერთოდ. აი პატარები დარჩა ძალიან დახეთქილები წერებში. ძირი იმას აღარ აქვს, ფოთოლი იმას აღარ აქვს. აი დაბლიდან ავკრიფეთ. კარდანახის ტერიტორიული ორგანოს წარმომადგენლის ინფორმაციით, მოსავლის 70% არის განადგურებული და მხოლოდ 30% ნაწილობრივ გადაურჩა დასეტყვას. სოფელ კარდანახი ძალიან დააზარალა, სეტყვა იყო ძლიერი, ძირითადად დაზარალება 20%-დან 100%-ამდე, უმეტესად დაისეტყვა ვენახები, ერთწლიანი კულტურები, ხალხს გაუჩანაგდა კიტრის, მოსავალი, პამიდურის. იმ ფერმერებს, რომლებსაც კიტრი გადაურჩათ, 1 კილოგრამს მაქსიმუმ 1 ლარატყიდიან, ხოლო დასეტყვილი კიტრის ფასი 50 თეთრიდან 70 თეთრამდე მერყეობს. კარდანახელები დახმარების მოლოდინში არიან, თუმცა რა სახის დახმარებას გაუწევს ადგილობრივი ხელისუფლება დაზარალებულებს, ამ დრომდე უცნობია. უარყოფითი რიცხვები, ასე ქვია ფილმს, რომლის გადაღება იგეგმება საქართველოში. ფილმი კანონთან კონფლიქტში მყოფი მოზარდების რეალურ ისტორიებს ეფუძნება, რომელთა ცხოვრება რაგბის თამაშმა შეცვალა. როგორც გაეროს ბავშვთა ფონდის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელმა მაია ქურციკიძემ განაცხადა, გაეროს ბავშვთა ფონდის სასჯელახსრულებისა და პრობაციის სამინისტროსა და საქართველოს რაგბის კავშირის ერთობლივი ინიციატივით ავჭალის სარეაბილიტაციო დაწესებულებაში რაგბის გაკვეთილები 2011 წელს ახალგაზრდა მსჯავრდებულებისთვის ჯანსაღი ცხოვრების წესისა და გუნდური მუშაობის შესწავლის მიზნით დაიწყო. აღნიშნულ ინიციატივაში მონაწილეობა 60-მდე ახალგაზრდამ მიიღო და ბევრ მამადგანმა სარეაბილიტაციო დაწესებულების დატოვების შემდეგაც გააგრძელა რაგბის თამაში. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა განხორციელდა გაეროს ბავშვთა ფონდის სასჯელახსრულების პრობაციის სამინისტროსა და რაგბის კავშირის თაოსნობით. რამდენიმე წლის წინ ეს იყო რაგბის გაკვეთილების ავჭალის არასრულწლოვანთა სარეაბილიტაციო დაწესებულებაში. ძალიან დიდი ზეგავლენა იქონია ამ პროექტმა ბავშვებზე, რამდენადაც ბევრმა არასრულწლოვანმა ამ დაწესებულების დატოვების შემდეგ განაგრძო რაგბის თამაში და შეცვალა თავისი ცხოვრების წესი. მოხდა ამ ბიჭებთან დამეგობრება, ასე ვთქვათ, გახსნა ერთმანეთში, შეგროვდა რამოდენიმე საინტერესო ისტორია. ამ ისტორიებზე მე დაიწერა სცენარი და გავიმარჯვეთ კინოცენტრის კონკურსში და სექტემბერში იწყება უკვე გადაღება. ფილმის სიუჟეტი ვითარდება არასრულწლოვან ვაჟთა სარეაბილიტაციო ცენტრში და ასახავს პროექტს, რომელიც განხორციელდა საქართველოს ეროვნული კავშირის და გაეროს
ფონდის მიერ, რომლის ფარგლებშიც ვაჟთა სარეაბილიტაციო ცენტრში რაგბის ვარჯიშები დაინიშნა.